ჩვენ დღეს ვართ ევროკავშირთან ასოცირებული ქვეყანა, წარმატებით ვახორციელებთ ასოცირების დღის წესრიგს, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას, სექტორალურ დაახლოებას და ჩვენი ეკონომიკის მაქსიმალურ ინტეგრაციას ევროკავშირის შიდაბაზარზე. არასდროს საქართველო არ ყოფილა ისე ახლოს ევროკავშირთან პოლიტიკურად, ეკონომიკურად და ყველა სხვა მიმართულებით ინტეგრაციული პროცესით, როგორც არის დღეს. მე მგონი ყველას კარგად გვაქვს გაფიცნობიერებული რა არის ჩვენი მიზანი, ჩვენი სტრაფვა. და მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს არის იმ დიდ ოჯახში გაწევრიანება, რასაც ევროპა ქვია. მე მესმის, რომ ძალიან რთულია ეს გზა, მაგრამ ჩვენ ერთიანი ძალისხმევით შევძლებთ იმ რეფორმების გატარებას, იმ ბარიერების გადალახვას და საბოლოოდ მივახსოვთ შედეგს. და ვიქნებით იმ დიდი ოჯახის წევრი, რასაც ევროპული გაერთიანება ქვია. ჩვენ ვართ ევროპელები, ჩვენი მსოფლმხედველობით, ჩვენი მრავალფეროვანი კულტურით, ჩვენი წარსულით, ჩვენი ისტორიით. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ჩვენ ქართველებმა უნდა გაუხილოს და უნდა მოუაროს. ზუსტად ამითავართ ჩვენ საინტერესო ყველას. კამპანია ძალა ევროპაშია დღეს წარმოდგენილია თავისი სტენდით და ჩვენ სტენდთან მოსულ ადამიანებს განუმარტავთ, თუ რას გვაძლევს ევროპა და ნატო და რას გვართმევს რუსეთი და რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ევროინტეგრაცია და რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ევროპული ღირებულებების გაზიარება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის.